Thank you.
Thank you.
მოგესალმებით ეთერში ახალიანები სპეციალური გამოშვებით ვბრუნდებით უცნობი ვირუსის ეპიდემიას უკვე მსხვერპლი მოხვა ამ დროისთვის გარდაცვლილია 50-მდე ადამიანი თბილისის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაყვანილია ერთნაირი სიმპტომებით ინფიცირებული 200-ზე მეტი პაციენტი ჯერჯერობით უცნობია მათი რაოდენობა ქვეყნის მასშტაბით თუმცა ცნობილია რომ იგივე სიმპტომებით ამედიცინო დაწესებულებებს ევროპის სხვა ქალაქებშიც მიმართეს ექსპერტების ვარაუდით საქმე გვაქვს პანდემიასთან შეგახსენებთ რომ პირველი ინფიცირებული პაციენტი სამედიცინო დაწესებულებაში 2 საათის წინ დაფიქსირდა, თუმცა მათი რაოდენობა ყოველ წუთს იზრდება. ჩვენ ახლა შემოგთავაზებთ ჯანდაცვის მინისტრის კომენტარს თემასთან დაკავშირებით. მისი განცხადებით, ეპიდემიის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით ქვეყნის მასშტაბით დამატებით 30-მდე სამედიცინო პუნქტი გაიხსნება. ჯერჯერობით ვერ დავადგენებ თუ რა სახის ინფექციასთან და ვირუსთან გვაქვს საქმე, მაგრამ უახლოეს საათების განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით თითქმის ყველა ქალაქში გაიხსნება დამატებითი ახალი სამედიცინო პუნქტი. ყველას გთხოვთ ძალიან, ნუალყვებით პანიკას და თუ არ მოგვაჩნდა რაიმე სიმპტომი, იმ წამსვე მივმართოთ უახლოეს სამედიცინო დაწესებულებას. რამდენიმე წუთის წინ სოციალურ გვერდებსა და ინტერნეტში სამოყვარულო ვიდეო გავრცელდა კადრები თბილისის ერთ-ერთ საავადმყოფოში მობილური ტელეფონით არის გადაღებული. მაშინ ათლა ჩანს, რომ ერთ-ერთი ინფიცირებული გარკვეულ დროის შემდეგ უკონტროლოდ მოქმედებს და ადამიანებს ესხმის თავს. გთავაზობთ ამ ვიდეოს დამონტაჟებულ ვერსიას. შეგახსენებთ, რომ ამ კადრების ყურება რეკომენდებული არ არის არასდროს ყოველთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ თავდაცვის სამინისტროს, სავარაუდოდ მინისტრი ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის შემოღებასთან დაკავშირდება. არა, აქედან უნდა გავიდეთ. სად? აი მოის ერთ წუთს უნდა დავილოდოთ. დავილოდოთ? რას? ჯარი პოლიცია ვინმეს არ ვიცი. შენ გჯერა რომ აქ ვინმე გიპოვის? შენ ხო იცი ეს გვირაბები? წამორა სადმე სხვა სადგურზე ავიდეთ. გიბე? რა გიბე? კიბი თარგიზდიათ? ცადე, მაგრამ აზრე არ აქვს. რატო? ძველია, ჩამოტდება. არა, თქვენ რა ზგინათ ისკენით, მე უნდა წავიდო. აზრე არ აქვს. აი, აქ ჯდომას აზრი აქვს. 5 საათის წინ რესპუბლიკურში 200-მდე კაცი მიიყვანეს. აქედან 50 უკვე მკვდარი იყო. სად უნდა წავიდეთ? ან შეიძლება ცოცხლები მარტო ჩვენ დავრჩი. რომ ისმინე ჩემიშვილი ცოცხალია, გაიგე? ე кем гуйшалас э чкара чкара чкара
ხო, როგორ ხართ? კარგად ჩახვედით? ერთობით? ანუ გაქვს მოწყენილი ხმა, მოგეწონება. მე ხა სამსახურში მივდივარ და მერე დაგირეკა. ვაიცა წამლები არ დაგავიშტეს, ხო? და დაუჯერეთ მასწავლებელს. კაცო. Thank you.
Thank you.
გუნი არავინ არ არის და ცოტა ხანი გავჩერეთ რა. აჩვენი. ექიმი ვარ აჩვენი. ფრთხილად. შენ ჩაისვე. აი, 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 აი. გამხელა შენიშვილი. 13. Вообще экскурсия за 20 минут опрудится. Ну, че, органдер? Дали? Араки, дали. Шейх, алсуй. Ой, я сто гулис мы пара. Пошли, сахали. Айм, затхай.
Elena. მივდივარ. სად? ჩემი შვილი უნდა ვნახო. ახლა გარეგისულა საშიში მეგონი. ხებზე მკიდი, აქედან უნდა გავიდე. შენ თუ გინდა დარჩე, უნდა წავიდე. არ არის შენი ბრალი. ვისთან შეიძლება იყოს? არა ვისთან. მამა? ეგრე არის. ამა. რის სამლები? ეპილეფსია. ეპილეფსია ახალას.
გავს. ვიცი. მაპატე დამავიწყდა. ხალი როგორ გაქვს? ისე აღარ მტკივა. არა მომიშველა, მე მგონი. ასუნთა ხა ოპერაცია და წამლები. სამომწყობში თუ გავიდეთ რამეს გიშველი. მადლობა.